ესტაფეთა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეთა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეთა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. საფეხბურთო კლუბი თელავი ეროვნული ლიგა 2 საგზურის მფლობელია. დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა სწორედ ამ კლუბის წარმატება გახლავთ და წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმრებს. საფეხბურთო კლუბ თელავის მთავარი მწვრთნელი გიორგი დეკანოს დღეს ასევე ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ანტონ თოლორდავა და პაპუნა მოსემხლიშვილი და გუნდის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი გიორგი ვაშაკიძე. შემოგვიერთით 240-92-92 კითხვას და მოსაზრებას ჩვენს ვებგვერდზე ველით. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები, თუმცა ვიდრე უშუალოდ თქვენი კლუბის წარმატების შესახებ ვისაუბრებ, მე მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო ანასტასია გოთფრიდს, ის მსოფლიოს ჩემპიონი გახდა, ძალოსანი გოგონა, რომელიც საქართველოს ნაკრების ღირსებას იცავს და ხვალგამთენიისას უკვე ფიცარნაკზე ჩვენი იმედი ლაშა ტალახაძე გამოვა. წარმატებები მას და იმედი ვიქონიოთ, რომ ის შეძლებს კიდევ ერთხელ გააოცოს მსოფლიო და რაღაც ახალი სიურპრიზი შესთავაზოს მწვრთნელებთან და მთლიანად ტიმ შტაბთან ერთად, რომელიც მსოფლიოს ჩემპიონატისთვის ემზადებოდა. რა შეეხება უშუალოდ უკვე თქვენს წარმატებას, ბატონ გიორგი, გილოცავთ ფაქტიურად ტრიუმფი თქვენი გუნდის და ბოლო შეხვედრა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გურიასთან, რა სიტყვით და მოდით ჯერ მაინც ბოლო შეხვედრა შევაფასოთ ლანჩხუთის გურიასთან ჩატარებული მატჩები. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, რთული თამაში იყო, იქიდან გამომდინარე რომ ბევრი რაღაცა იდო სასორზე, რომ გურიას დარჩენა უნდა და ჩვენ გადასვლა გვინდოდა და დაძაბული თამაში გამოვიდა მართლაც საინტერესო და მე მოხარული ვარ რომ ბიჭებმა ეს შეძლეს და ჩვენ გადავედით ლიგა 2-ში. ბიჭებო, რა სიტყვით, თქვენ რამდენად რთული იყო და რამდენად აი სეზონის დასაწყისში რამდენად რეალურად გეჩვენებოდა თქვათ აი ამ ამოცანის შესრულება? გამარჯობა, პირველ რიგში მეც მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ანუ სეზონის დასაწყისშივე ვიცოდით და გჯეროდა ჩვენი შესაძლებლობების, გვინდოდა თავიდანვე ჩვენ გადასვლა და ვიბრძოდით ამისთვის და ყველაფერს ვაკეთებდით. რაც შეეხება გურიასთან ბოლომას, დაძაბულობა იყო ორივე მატჩის შემთხვევაში, იმათ დარჩენა უნდა და ჩვენ გადასვლა და მაინც ყველაფერი გავაკეთეთ ჩვენ და რაც შევძელით გამოვიდა და შევძელით გადავედით ეროვნულ ლიგა 2-ში. დანეთ, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ну, რა ვიცი, ხა ანტონიმ რას თქვა, ზუსტად ესე იყო, რა ძალიან ემზადებოდით ამ უშუალოდ ამ თამაშისთვის, პლეიოფისთვის, უკვე ნუ ვიცოდი წინასწარო, ძალიან რთული თამაში გველოდებოდა და მართლა არ იყო რა ის ადვილი, რომ გავსულიყავით და ესე მარტივად გადავსულიყავით. ძალიან ბევრი დაოდეთ ყველამ, ნუ იქ ბალეშიკებმა, იქ ფეხბურთელებმა, იქ სამწვრთნელო შტაბმა, ყველამ ვაფშე ძალიან დიდი წვლილი შეიტანა და რა ვიცი, შედეგი მივიღეთ რა ისეთი, რაც თვენსახურებით ჩემი აზრით. გიორგი, როგორც მედია ოფიცერი, როგორ შეაფასებთ, რამდენად საინტერესოა, რამდენად დაძაბულია საერთოდ ლიგა 2-ის თამაშები? ამჯერად არა როგორც თქვათ ერთი კლუბის წარმომადგენელს, არამედ როგორც ჩემს კოლეგას მინდა კითხოთ, ლიგა 2 გათამაშება, რომლის მიმართაც თუნდაც ლიგა 3 კი ბატონო, მაგრამ ლიგა 2-ში გადმოხვედით ახლა და მეტნაკლებად მაინც ადევნებთ თვალს. წლების წინ ეს გათამაშება არ იყო, მოდით ვაღიაროთ, ისეთი პოპულარული. დღეს საკმაოდ დიდია ინტერესი ყურებადობაც და მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ადვილი არც ერთ ლიგაში თამაში არ არის. ეს არა მხოლოდ ჩემი აზრია, ფიქრობ ამაში ყველა დამეთანხმება. ჩვენ ლიგა 3-ში
თავიდან მეგვიგებიჭებაც თქვენს რომ სეზონის დასაწყისშივე ქონდა ესეთი მკაფიო ნათელი მიზანი რომ გადავსულიყავით ლიგა 2-ში და საბედნიეროდ ეს მოახერხეთ და რაც შეეხება თქვენს კონკრეტულ კითხვას პირდაპირ ასე ვეთქვი ჩვენი ლიგა ეროვნული ლიგა 3-დან ელბაშად 3 გუნდი აღზევდა ლიგა 2-ში და ფიქრობ ამით ყველაფერია ნათქვამი რომ საკმაოდ ისეთი დაძაბული და საინტერესო თამაშები იყო სადაც ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა და აქ ვის არ გულებ შემთხვევით და თბილისის შევარდენს და ნორჩ დინამოს მიუგოცავ ჩვენთან ერთად ლიგა 2-ში გადასვლას. რა შეიძლება ახლა ლიგა 2-ში თამაშს შეიძლება ითქვას ენა მიყიულა და უკვე მომავალი წლის ბოლოს ვისაუბრებთ ლიგა 2-ის თქვენ პერიპეტიებზე, იმიტომ რომ ამოცანა საკმაოდ რთულია. კი ბატონო, ღმერთმაკნას არ ვიქნები წინააღმდეგი, თავისთავად ახლა ჩვენი მიზანი რა თქმა უნდა უფრო და უფრო მეტის მიღწევა არის და ჩვენი მიზანი სწორედ ის არის რომ ლიგა 2-ში ლიგა 2-ს შევხვდეთ ყველანაირად მომზადებულები და ვითამაშეთ, რა თქმა უნდა, იოლი თამაშები არ გველის და სეზონის მიმდინარეობისას გამოჩნდება ყველაფერი, მაგრამ ის რომ აქედანვე მიზნები გვექნება მაღალი, ამის თქმა აქედანვე შემიძლია. გიორგი, მოდით შეაფასეთ მთლიანად გათამაშება და აი თქვენი ბიჭების მაქსიმუმიც და მინიმუმიც რა იყო, როდესაც სეზონი იწყებოდა. თავიდან ჩვენი მიზანი ნათელი იყო რომ გადასვლა გვინდოდა რა. ჩვენ გამოსვლასაც შეეხება, ვფიქრობ რომ დამაჯერებლად ვითამაშეთ. ყველა თამაში ანგარიშებით მეტყველებს ამაზე. რამოდენიმე თამაში იყო, მხოლოდ ერთი თამაში ვითამაშეთ ფრედ. დანარჩენი საკმაოდ სტაბილურად ვითამაშეთ რა და მე ყოფილი ვარ ამ ბიჭებით. თავის საქმე ბოლომდე გააკეთეს. და შეიძლება ითქვას საკმაოდ ახალგაზრდული კლუბია და როგორ შეიკრა ეს პირთვი? პირველ რიგში მინდა მადლობა უთხრა წინამორბედ წვრთნელებს, ვინც იყვნენ, რომლებმაც შექმნეს ეს გუნდი და წარმატებას მიაღწიეს, რომ გადმოიყვანეს ლიგა 3-ში და მერეც მოხვდნენ იმ ზედა ხუთეულში, რომელიც გადმოსასვლელად იბრძოლებდა და ყველას მადლობას უხდი, ვინც ამაში მონაწილეობა მიიღო. რა თქმა უნდა, კაი გუნდი შეიკრა, კაი კოლექტივი, ბიჭები ყველა ერთად იდგნენ ხელმძღვანელობასთან ერთად, რა თქმა უნდა, და ის მიზანი უფრო ადვილი მისაღწევი გახდა ამ შემთხვევაში. ბიჭებო, მოდით თქვენ ბრძანეთ, მოდით ანტონ თავდაპირველად თქვენ ბრძანეთ, აი როგორ მოხვედით საერთოდ გუნდში და ფეხბურთი როგორ გაჩნდა თქვენს ცნობიერებაში? ცნობიერებაში რა, ბავშვობიდან მიზიდავდა ეს სპორტი და ჩემ ოჯახში გადაწყვიტეს რომ შევსულიყავი ფეხბურთზე და აქედან გამომდინარე რაღაცა რამდენიმე კლუბი იყო სადაც თამაშობდი და ბოლოს იყო ცხინვალში ვთამაშობ, ცხინვალის ლიახში ვიყავი, სადაც დავთვა წვრთნელი მალხაჟვანი და მალხაჟვანიას მოუწია წამოსვლა თელავში და აქედან გამომდინარე დაინტერესება იყო მალხაჟვანიასგან და კლუბისგანაც და გადავწყვიტე მე ისე მივიღე რომ ეს გადაწყვეტილება გადმოსულიყავი თელავში. აქან დაიწყო ანუ ამ კლუბში ჩემი თამაში და დიდია ინტერესი თქვა ადგილობრივი გულშემატკივრის მხრიდან. კი, საკმაოდ დიდი არის. მრავლად დადიან ხალხი მაყურებლები კვალიში კონდა და გვერდში გვიდგან როგორ შეუძლიათ დავანაირად. რა სიტყვით პაპუნა თქვენ? როგორ გაჩნდა თელავი თქვენს ცნობიერებაში? წარმოშობით მე თელავიდან ვარ და ძალიან ისეთი ის იყო, ანუ იქ არ მითამაშია არასდროს, ანუ ამ შემთხვევამდე არ ყოფილვარ და რა ვიცი, როცა მოხდა ისე რომ მე მომიწია თელავში თამაში, მომეწონა ასე ვთქვათ რა, ანუ სხვანაირი იყო, იქ დიდი ხანია ფეხბურთი არ ყოფილა და ეხა დაიწყო ეს ორი წელი არის რაც ფეხბურთი ჩავიდა ასე ვთქვათ თელავში და ბალეშიკები და რაღაც დაიწყე სტადიონზე მოსვლა და დიდი იმედი მაქვს რომ კიდე ამას არ შეწყვეტენ და უფრო მეტი ხალხი მოვა და უფრო მეტი დაგვიდგება გვერდში. და ჩვენი მიზანიც რა თქმა უნდა მაქსიმალისტები ვართ და არ გავჩერდებით ამ ლიგა 2-ით და ვიბრძოლებთ რომ გადავიდეთ კიდე ლიგა 1-ში. არის ეს რესურსი პაპუნა რომ გადახვიდეთ ლიგა 1-ში? კი, ჩემი აზრით ძალიან დიდი არის იქ. სამწვნელო შტაბი არის პროფესიონალებით სავსე აქეთ ფეხბურთელებს ყველას აქვს დიდი პოტენციალი აქვს. კი, თქვენ სწორად თქვით რომ ახალგაზრდული გუნდი არის და რაღაც და
ანუ ყველა შეუძლია რომ ითამაშოს კარგი ფეხბურთია და ამას დავინახავთ, ალბათ გამოჩნდება რა. გიორგი, როგორი იქნება, ვთქვათ, შენარჩუნდება ეს პირთვი თუ ფიქრობთ რომ გაძლიერდეთ და რაღაც შეიცვალოს? ფეხბურთი ესეთი სპორტია, რომ სულ მოითხოვს რაღაცის განახლებას, რაღაც ახალ სისხლს და ალბათ იქნება ახალი სახეების გუნჩი, რა ძირითადი პირთვი რა თქმა უნდა შენარჩუნდება და ახალი სახეებიც ალბათ გამოჩნდებიან. ამაზე ჯერ არ გვილაპარაკია, მაგრამ ამ დღეებში მოგვიწევს ამაზე ლაპარაკიც. და მოდით აი გიორგი, თქვენ ბძანეთ ფაქტურად ახალგაზრდული გუნდია და საშუალო ასაკი რაღაც ესეთი სტატისტიკური მონაცემი რომ მივაწოდო ჩვენს მსმენელს, ყველაზე პატარა და ვთქვათ ყველაზე ხანდაზმული? ყველაზე პატარა ნაი წელს ჩვენთან ითამაშა ადგილობრივი საფეხბურთო სკოლის აღზრდილი არის გიორგი კანდელაკი, 16 წლის ბიჭი და თუ არ ვცდები ორი თამაში მოუწია, ერთი შესვენებაზე შემოვიდა და მეორე იყო ახლა ჩხოროწყუ სამეგრელოსთან ბოლო ტურის შეხვედრაში, ჩემპიონატის ბოლო ტურის შეხვედრაში და ყველაზე უფროსი და უფროსები და გამოცდილებიც ყავს ასე ვთქვათ ნაზავი ახალგაზრდული და გამოცდილების გამოცდილი ფეხბურთელთან ნაზავით ყავს და რა ვიცი, რაც თავარია, საკმაოდ შეკრული გუნდია, ერთმანეთი ძალიან უყვართ და ეს ყველაფერი მინდორზე ჩანს. გიორგი, როდესაც ჩვენ საუბრობთ თქვათ ადგილობრივ რესურსზე, რამდენად პოპულარულია თელავში თქვათ ფეხბურთი და მოზარდების ინტერესი რამდენად დიდია? სამწუხარო ის არის, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ პარი იყო ფეხბურთი თელავშიც და მით უმეტეს სხვა რეგიონებშიც, კახეთს გულისხმობ ამ შემთხვევაში. არისო ძირითადი გუნდი, სადაც მიზანი იქნებოდა, რომ ბავში რო გაიზრდებოდა, მისულიყო რაღაც გუნდამდე, ადგილობრივ გუნდში ეთამაშა და დღესდღეობით ჩვენ ამ პატარა წარმატებით იმედი მაქვს, რომ უფრო მეტი დაინტერესება იქნება და უფრო მეტი მასიურობა იქნება და ფეხბურთით უფრო მეტად დაინტერესდებიან თელავშიც და კახეთის რეგიონშიც. ფედერაციამ შეძლო და გააკეთა ლაგოდეხში ის ინდორი დაბაზა და ესეც ძალიან კარგია და მე ვფიქრობ, რომ ეს რეგიონი უფეხბურთოდ არ უნდა იყოს და ძალიან სასიხარულოა ჩვენ ეს შევძელით და იმედი მაქვს, რომ უფრო მეტი დაინტერესება წამოვშოვლებიდანაც, ბავშვებიდანაც და უფრო მოიმატებს მასიურობა, უფრო გაიზრდება. და ალბათ თავად თქვათ ადგილობრივი ხელმძღვანელების ინტერესიც უნდა იყოს, რომ განვითარდეს და მთლიანად სახელმწიფო სტრუქტურები უნდა იყვნენ ჩართული. გასაგებია კი ფედერაციის დახმარება, მაგრამ ადგილობრივი ძალისხმევის გარეშე მაინც რთული იქნება. რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა რთული გასაკეთებელია, მით უმეტეს ამ ბიჭებმა თავისი რესურსები ჩადეს და რაც შეეძლოთ თავისი რესურსით ყველაფერს აკეთებდნენ და საცხი იგივე საცხოვრებელი სადაც გუნდი ცხოვრობს და ყოველდღიურად იკვებება, თავიანთი ხარჯებით მოხდა. რთულია რა თქმა უნდა სტადიონის მშენებლობა, ამაში რა თქმა უნდა ალბათ სახელმწიფო უნდა მიიღოს მონაწილეობა და კარგი იქნება თუ თელავის გუნდი თელავში ითამაშებს და ის პრობლემა არ იქნება, რომ მინდვრის და სტადიონის გამო სხვა რეგიონში მოუწიოს თამაში. თუ არის გიორგი ამ პრობლემის მოგვარებაზე საუბარი? რა თქმა უნდა, ამის თაობაზე საუბარი მიდის ქალაქის ხელმძღვანელობასთან და ქალაქის მერიაც და ხელმძღვანელობას ამ შემთხვევაში ზადარი, რომ კლუბს გვერდით დაუდგეს და იმედი გვაქვს და დარწმუნებული ვართ, რომ ეროვნული ლიგა ორის თამაშებს ჩვენს ქალაქში თელავში ვითამაშებთ. ბუნებრივია ეს უფრო მეტად გაზრდის ინტერესს. რა თქმა უნდა, თავისთავად ახლა ეს უკვე გამრი ჩემპიონატზე რო ვთქვათ, ბუნებრივია შედეგიდან გამოდინარე არის ინტერესიც, მაყურებლის ინტერესიც და აგერ ბიჭები წარმატებულად რო თამაშობდნენ, თამაშიდან თამაშამდე იზრდებოდა მაყურებელთა რაოდენობა და თუ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ სუნცრე 2000-დან 3000 მაყურებლამდე ყოველთვის დადიოდა ჩვენ საშინაო თამაშამდე. თამაშზე ბოლოს ლანჩხუთის გურიასთან პლეიოფის საშინაო შეხვედრაში სულაც დაახლოებით 5000-მდე მაყურებელიც იქნებოდა. არ ვაჭარბებ ნამდვილად, ინტერესიც დიდი იყო საკმაოდ და
იმ დღეს პეური გულშემატკივარიც გურიაში გამოყვა და დიდი მადლობა მათ. გურიაში გამოყვნენ ლანჩხუთში საპასუხო შეხვედრაში და აქვე ვისარგებლებს შემთხვევით და მადლობას გადავხდი მათ აი მერგული მხარდაჭერისთვის და კომაგობისთვის. და ძალიან სასიამოვნო იყო ის ფაქტი, რომ ლანჩხუთიდან გამარჯვებულები როცა წამოვიდით ჩვენს გულშემატკივრებთან ერთად, აი ესე გამარჯვებულები და გახარებულები დავუბრუნდით თელავში. რამდენად რთულია, აი ბიჭებო, როდესაც თამაშიდან თამაშამდე გრძნობ აი ამ გულშემატკივრის მატებას და რაღაც ერთგვარი პასუხისმგებლობაც ძლიერდება, ხომ ბუნებრივია? როდესაც თუნდაც გრძნობ, რომ აი ესეც საპასუხო შეხვედრაში არ ქტოვებს კომაგი და მოდის შენთან ერთად. აუ ძალიან სასიამოვნო იყო, რომ ეხა მაგალითად ამ ბოლო თამაშზე გასვლაზე ჩამოვიდნენ და თან საკმაოდ ბევრი ჩამოვიდა რა და ანუ ჩვენ სხვა შანსი ასე ვთქვათ აღარ ქონდა რა, რომ იქ უნდა გვეთამაშა და ჩვენის ხალხი უნდა გაგვეხარებინა რა და არა მარტო იქ ის იყვნენ ისეთები, ვისაც ძალიან მზოდა და ვერ რაღაც მიზეზების გამო ნუ იქ ვერ ჩამოვიდა რა. ხო და აქედან გამომდინარე ხა როგორც თქვენ თქვით, რომ სახში თამაშები რა ასე ვთქვათ გუნდისთვის ძალიან პერსპექტიული არის და ძალიან მომგებიანი არის, როცა სახში თამაშობს უცხოანაირია ყველაფერი, როგორ მოწინააღმდეგესაც არ უნდა ეთამაშებოდე, შენ სახში თამაშობ, შენი ბალეშიკები ყველაფერი და უცხოანაირად გადიხარ სათამაშოდ და როცა გიწევს სხვა რეგიონში თამაში და რაღაც მაინც ისეთი არა ისეთ სიტუაცია საფეურთო, რომ ანუ სულ გასვლა გიწევს რა ძირითადად ყველა თამაში და ეს ცოტა საწყენი არის და აუ ძნელი არის ასე ვთქვათ რა. ფეგურტელისთვის რა თქმა უნდა ყოველთვის უმჯობესია საკუთარი გულშემატკივრის თამაში და ეს უფრო მეტი мотиваციაც არის, მუხტიც არის და აქედან გამომდინარე მოდი შედეგიც. რა თქმა უნდა, დავიტოვებთ იმედს, რომ კიდევ ერთხელ ვთქვირომ და დარწმუნებული ვარ, რომ ვითამაშებთ ჩვენ ლიგაურის თამაშებს ჯობლიურ გილიჩოხანზე. კი, ეს დავითანხმე პაპუნას სამ მნიშვნელოვანი არის, როცა მოდიან შენს ხარდასაჭერად და კვალიშკუბენ 90 წუთის განმავლობაში არიან გუნდები ახლა თბილისში, რამდენიმე გუნდი არის, სადაც მარტო ახლობლები და მეგობრები ესწრებიან თამაშს და ჩვენთან არის ისეთი ხალხი, ვინც თან გავითვალისწინოთ, რომ ეს ხდება ეროვნული ლიგის თამაშებზე და როდესაც საუბარია ლიგა 3-ის ან ლიგა 2-ის მატჩებზე, ეს უკვე უფრო მეტად მნიშვნელოვანია. დიახ, ჩვენთან გვაქვს მაგის ფუფუნება და მართლაც კარგი არის ფეხბურთელისთვის, უფრო დიდი мотиваცია და მე ვისარგებლებ ამ მომენტით და მინდა მადლობა გადავხადო, ვინც ჩამოვიდა გურიაში და 90 წუთის განმავლობაში მართლა არ გაჩერებულან და გვერდში გვენდნენ და ერთი დიდი ფაქტორია ის, რომ ჩვენ უკვე ზედა ლიგაში ვართ და მთელი თამაში გვეხმარებოდნენ მართლა და მაგათი თამსახურებაც ძალიან დიდი არის. და ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ტრადიცია, ბატონი გივიჩოხელის სახელობის არის თქვენი არენა ლანჩხუთში, ფეხბურთი ნომერ პირველი სპორტის სახეობა და იქ გამარჯვება ალბათ ორმაგად და სამაგად მნიშვნელოვანია, არ მიწყენს ლანჩხუთის გურიას გულშემატკივარი, თუ კი ვიტყვი რომ იქ წარმატება ნებისმიერი გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, თავიდანვე ვიყავით კონცენტრირებული იმაზე, რომ თამაში იქნებოდა ძალიან რთული და აი ბიჭებმა სრული ამსეთვის მშვიდობით აი ყველაფერი მოინდომეს და ყველაფერი რაც შეეძლოთ დადეს მინდორზე. ეგეთ გულშემატკივრებმა ასე თქვათ თავისი საქმეც გააკეთეს და საბედნიეროდ შეხვედრა ისეთი ანგარიში დასრულდა, რომელიც რომელმაც ჩვენ გადაგვიყვანა ლიგა 2-ში და რა თქმა უნდა ძალიან ძნელი იყო იქ ლანჩხუთში თამაში ფავორიტებად. გურია ითვლებოდა ფავორიტად და ბუნებრივია ახლა ლიგიდან გავარდნა არც ერთ გუნდს თავისთავად არ სურს და ცხადია დიდი ბრძოლა რო იქნებოდა თავიდანვე ვიცოდით, მაგრამ საქმისად მისწორვა, მიდგომა, ყველაფრის დაგეგვამ და ბიჭების მონდომებამ მოიტანა ის შედეგი, რაც მივიღეთ და მადლობა კიდევ ერთხელ როგორც კლუბის ხელმძღვანელობას, ასევე ფეხბურთელებს პირველ რიგში და რა თქმა უნდა დიდი მადლობა ჩვენს
ერთ გუგულში მოდგებებსაც. გიორგი, მოდით თავად ეროვნულ ლიგაზეც ბრძანეთ, აი რამდენად გაამართლა თქვათ აი ამ 10 გუნდიანმა პირველობამ და თავად ამ სისტემამ, რომელიც დღეს უკვე, რომლითაც დღეს უკვე ეროვნული ლიგის გათამაშება დარდება. Мы ფიქრობ გაამართლა იქიდან გამომდინარე, რომ ბოლო ტურამდე დაძაბული იყო და ჩემპიონის ტიტულიც ბოლო ტურში გაირკვა. იგივე გამარჯვებული გუნდები, ვისაც პლეიოფში უნდა ეთამაშა, ისიც ბოლო ტურში გაიგვა, რამოდენიმე ტურით, ორი ტურით ადრე გაირკვა, მესამე, მეოთხე, მეოთხე ადგილოსანის ვინ იქნებოდა მეორე ადგილი, მეოთხე ადგილოსანი და აქედან გამომდინარე დაძაბული იყო მთელი ჩემპიონატი და მე ფიქრობ, რომ გაამართა იგივე ლიგა ორიც ბოლო ტურამდე ჩვენ არ ვიცოდით ვინ იქნებოდა ჩვენი მოწინააღმდეგე და აქედან გამომდინარე ფრიკოპ ინტერესი უფრო მეტი იყო იგივე ის რეპორტაჟები რომელიც ეროვნული ლიგა ახორციელებდა აქედან გამომდინარეც უფრო ინტერესი მეტი გაჩნდა. დიახ, სმენელი გვირეკავს, გისმენთ გამარჯობა. ალო. გისმენთ, მოგესალმებით. ო, სალამ ჩემო ელენე. მოგესალმებით. რახანც მე მეღირსა. და ჩემი კახელები, თელაველები წინ წასულები ნახე მეორე ლიგაში. ღმერთმა გაახარო ეგენი. გაიხარო. ამოწევებს გიცურებ თელაველებო. გაიხარო. გიგრცხენო ჩოხელის. ძალიან მე თავი მენახოს ნაკრებში. ბატონო, ვინც მაჩი როხანს მაგრებს. აგერ ბატონო, ფეხბურთსაც მაგრად თამაშობენ, რატომ ხოლმე? ფეხბურთი უმაღლეს ლიგაში თამაშეთ რა კაცო, რა იქნება? კი ბატონო, ეგ დროს მოვა, ეგ დროს დადგება ბატონო. ისურებს, ისურვას და გახარებას და გამწერებას ყველას. ძალიან დიდი მადლობა. ასე რომ ეს მიზანი დასახულია რა ბაპუნა და ანტონო, რომ ვითამაშოთ უმაღლეს ლიგაში და შემდგომ უფრო დიდი მწერვალები დაიპყროთ. აუცილებლად რაღაც ეგეც ჩვენი ერთ-ერთი დიდი მიზანი არის და ნენელავთ გავთმაგნა ბიჯებს ნუ ამ პროში ავედით და ავალ პროერჩის ჩემი ეს ეხა ზართული თამაშები იქნება ეს უფრო ძალიან გაძლიერდა პროორი და ისეთი გუნდები თამაშობენ რომელიც 5-6 ისეთი გუნდი არის რომელიც სულ თამაშობდა უმაღლეს ლიგაში და ანუ ჩემი აზრით ეხა ფეხბურთელებისთვის ძალიან კარგი იქნება, ჩვენთვის ძალიან კარგი იქნება, გავიზრდებით როგორც პროფესიონალურ თვალსაზრისით და ასევე შევეცდებით, რომ კონკურენცია გაუწიოს კი არა და რა ვიცი, ყველაფერი ისე გავაკეთოთ, რომ ჩვენი მიზანი უფრო და უფრო ზემოთ აუწიოთ. კი ბატონო, კლავსმენელი გველოდება, გისმენთ გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. აბა თელაველებო, გილოცავთ. მე თელავის სტადიონი მახსოვს, აი ძველ სტადიონს ხოვეძახთ, აი ეხლა კორტები როა, აიქ მითამაშია ბურთი ბიჭობაში, ბავშვობაში, ეხლა კი თბილისში ცხოვრობ, მაგრამ ეს ისევ ჩემი თელავია და ჩემი გუნდია. ეხლა თქვენ ახალ სტადიონზე თამაშობთ, მაგრამ ერთი შეცით შეკითხვა მაქვს. თელავის სტადიონები მუდამ დაფარული იყო ბუნებრივი ბალახით. ეხლა თქვენ ახალ სტადიონზე ხელოვნური ის არის და ბალახი ისა თუ ფიქრობთ რომ გადავიდეს ისე ბუნებრივ საფარს? ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა ბატონო, მადლობა კითხვისთვის. რა თქმა უნდა არის გეგმაში რომ ესე სტადიონზე ბუნებრივი საფარი დაიგოს და ნახოთ ამას. ეს გვაქვს გეგმაში და თავისთავად შესრულდება. და ჩვენმა მსმენელმა ბრძანა ნაკრების შესახებაც, აი დღევანდელი გადმოსახედი და რამდენად რთულია ვთქვათ ლიგა 3-ში ან ლიგა 2-ში მოთამაშე ფეხბურთელმა იბრძოლოს და საკუთარი შესაძლებლობები ნაკრებშიც გამოავლინოს. Ну, ჩვენ უკვე ყავს რამოდენიმე ფეხბურთელი, რომელიც უკვე ბაშალეიშვილი, ნიკოლოზი, ბერიაშვილი, ილია, რომელიც U20-ში თამაშობს, U21-ში თამაშობს და რა ვიცი, რეალური არის ჩემი აზრით და შეუძლია ანტონ დოლორ დავამაცი თამაშია 21 ხანდათა შემადგენლობაში, ასე რომ თუ მოინდომებ და თუ ივარჯიშებ, ხო, თავი არის მონდომება. პროფესიონალურად თუ მიუდგები საქმეს, რა თქმა უნდა, ხა ინტერესიც უფრო მეტი იქნება იქიდან გამომდინარე, რომ ლიგა 2-ში ავიწიეთ, უფრო მზად იქნებიან ფეხბურთელებიც უკეთეს ლიგაში ითამაშებენ და ნაკრებისთვის ცოტა რთულია, იმიტომ რომ ფეხბურთელი როდესაც დაბალ ლიგაში თამაშობს, იმდენი ისეთი თამაში შეიძლება არ იყოს, როგორც ნაკრების დონე სჭირდება. აქედან გამომდინარე ლიგა 2-ში უფრო მეტი გაკეთება მოუწევთ ბიჭებს იმისთვის, რომ
თუნდაც გუნდმა გაიმარჯოს და იმისთვისაც რომ ნაკრებშიც გამოიძახონ. აი მე გულისხმობ ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ თქვენს კოლეგებს და არ დავკონკრეტდები. არის თქვათ ნაკრების მწვრთნელების მიმართ ინტერესი თუნდაც ლიგა 3-ის მიმართ მოდიან თამაშებზე და თქვათ არის ეს ინფორმაციის გასვლა? რა თქმა უნდა, კი არის, ყოველთვის არის კონტაქტი ჩვენ შორის. კი, ისიც მოწმობს ამას, რომ გამოიძახეს U20-ში ილია ბერიაშვილი, ნიკოლოზ ბაშალეიშვილი იყო ახალგაზრდაში. და აქედან გამომდინარე არის რა თქმა უნდა კონტაქტი, გვეკითხებიან ვინ არის, როგორ არის და აქედან ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ის ინფორმაცია რაც საჭიროა რომ მივაწოდოთ, ვცდილობთ რომ და მივაწოდოთ. ჩვენი მსმენელი გვეკითხება ვთქვათ თქვენ გიორგი რომ ძალიან კარგად იცი ვთქვათ ამ ახალგაზრდების შესაძლებლობებიო და არისო ვთქვათ წლევანდელი წელი ისეთი გამორჩეული ამ ახალგაზრდული ნაკრებებისთვის და რით ახსნით ამას? არ ვიცი, ვერ გეტყვით, იქიდან გამომდინარე რთული არის რა თქმა უნდა ის ფეხბურთელები, რომლებიც იგივე პოლონეთში იმ საკმაოდ მაღალ დონეზე თამაშობენ, იგივე ის გუნდები თავის ჩემპიონატების უმაღლეს ლიგაში თამაშობენ და აქედან გამომდინარე ალბათ უფრო მეტი კლასი არის შეიძლება ან რთული მდგომარეობაც იყო იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი მოედანი და სტადიონი დაკარგა ქართულმა ფეხბურთმა და 90-იანი წლებიდან თითქმის ყველაფერი ნადგურდებოდა იქიდან მოყოლებული ინერციით მოუდიოდით რა და იმედია, რომ ეხლა გაკეთდა სტადიონები ამ ფეხბურთს და მიეხედოს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი გაჭირვება იყო, არავის არ ეცალა ეხლა ესე რომ ვთქვათ ფეხბურთისთვის და სწორი მიმართულებით განვითარებულიყო და არის ამოვიდნენ ახალგაზრდები იგივე დინამოს აკადემიიდან, საბურთალოდან, ლოკომოტივიდან, სადაც აკადემია ფუნქციონირებს და ნორმალურად ფუნქციონირებს, იქ არიან ისეთი ახალგაზრდა ფეხბურთელები, იგივე რო ავიღოთ ნაკრებშიც უმრავლესობა ამ ფეხბურთელების ამ კლუბებიდან მოდის რა და თუნდაც ისო დინამომ ამდენი ფეხბურთელი გაუშვა, ის ფეხბურთელები ყველა აკადემიაში გაზრდილებიან და ეს სასიხარულოა. იგივე საბურთალოდანაც ტაბიძე და ისინი რუსეთის პრემიერლიგაში წავიდნენ და ბელგიის ჩემპიონატში და ეს სასიხარულოა რა თქმა უნდა. უფრო მეტი მიხედვა უნდა ამ ბავშვთა ფეხბურთს, რომ სწორი მიმართულებით წავიდეს და სტადიონებია საჭირო და ინფრასტრუქტურის მოწყობა რა თქმა უნდა და მწვრთნელებიც და ყველა ჩართული უნდა იყოს. თუმცა მაინც უმთავრესი პრობლემა აი ფიზიკური მომზადება რჩება მაინც ამ ფეხბურთელების, იმიტომ რომ არის შემთხვევები, როდესაც როგორ გითხათ ეს ფიზიკური მომზადება, კი ყველა ამაზე იძახის რომ ფიზიკური მომზადება გვაკლია ის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ბევრი რაღაცა გვაკლია იმ ფიზიკურ მომზადებამდე, არ არის შესაბამისი პირობები, თქვათ, არ იყო ყოველ შემთხვევაში, აი, იმიტომ რომ კარგად იცით თბილისში რამდენი მოედანი იყო და აღარ არის ფეხბურთის, სამწუხაროა, პატარ-პატარა მოედნებზე კიდე რთულია ფეხბურთელის განვითარება, იმიტომ რომ ჭირდება იმას ის სივრცე, რაც ფეხბურთს ჭირდება და ბევრი რაღაცა, ბევრი ფაქტორია, რა თქმა უნდა, რომ ფეხბურთი არ არის ისე კარგად როგორც უნდა იყოს, მაგრამ მე იმედი მაქვს რომ რაღაც სტაბილურობის გზნობაც გაჩნდა იმ ფონდის შექმნის მერე და უფრო მიეხედება ალბათ უფრო მეტად ფეხბურთს, იმიტომ რომ ფეხბურთი სხვა სპორტია, სხვა ხარჯებთან არის უკვე ძალიან ზევით წავიდა და დიდი ფული ჭირდება ფეხბურთს რომ განვითარდეს. და ალბათ აი ეს მიზან მიმართული რომაც ჭირდება რომ ესა თუ ის ფეხბურთელი მოხდეს წარმატებულ კლუბში და აი იმ გრანჩში ითამაშოს როგორც ის თუნდაც თქვათ იგივე ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი თამაშობდა წლების წინ, ეს წარმოუდგენელიც იყო რაღაც ეტაპზე რომ აი ეს თაობა ესე გაჭრიდა ამ ფანჯარას. კი, რა თქმა უნდა, იყო აი გუნდებში თამაშობდნენ, მე იქიდან გამომდინარე რაღაც გარკვეული პერიოდი ინერციით მიდიოდა ეს ყველაფერი და ის ნიჭიერი თაობა თუნდაც ლევანის თაობა და ისინი კუჩის ფეხბურთი მაშინ მყარი არისო განვითარებული იყო, დღესდღეობით იმდენი პრობლემა აქვთ თუნდაც ოჯახებში, თუნდაც ქუჩაში, სახლების შენდება, სტადიონი ინგრევა და ბავშვებს აღარ აქვთ იმდენი სათამაშო და საათ ნახევარი კიდე ფეხბურთისთვის საკმარისი არ არის, მე ვფიქრობ რომ ბავშვი განვითარდეს თავისთავზე, ეზოში ძალიან ბევრ რაღაცას სწავლობდა და უფრო მეტს სწავლობდა შეიძლება ითქვას ქუჩის ფეხბურთში ვიდრე იქ დადიოდა სკოლაში და აქედან გამომდინარე ბევრი რაღაცა დაიკარგა აქედან მიმართულებით, რომ ეზოები აღარ არის ფაქტიურად და მოედნები რომ იქ ბავში ჩავიდეს თავისუფლად და თავის გემოზე ითამაშოს რა.
ანუ ის ფერგუთი ისწავლოს, რაც იქნება მისი და აი მისი სტილი. რა თქმა უნდა, იქ ეზოში უფრო მეტი თავისუფლება აქვს, შეუძლია რაც უნდა ისაკეთოს, არავინ არაფერს არ მოთხოვს და როდესაც კლუბში მიდის და საათნახევარი უნდა ივარჯიშოს, წელს არ აქვს იმდენი დრო, რომ ყველაფერს ერთდროულად ყურადღება მიაქციოს და ინდივიდუალურად, რა თქმა უნდა, მიდის ეს ინდივიდუალური მუშაობაც, მაგრამ სადაც ეზოში რო თამაშობს, ბავში უფრო თავისუფალია, უფრო ლაღია და უფრო მეც სწავლობს ჩემი აზრით. აი მოდით ანტონ და პაპუნა თქვენთან, თქვენი ქუჩის ფეხბურთი და თქვენი თაობისა როგორი იყო ეს, თუ მაინც პირდაპირ უკვე დიდ ფეხბურთში მოხვედით? ანუ რა თქმა უნდა, როგორც ყველა ჩვენც ესე ქუჩიდან დაიწყეთ თამაში და რა ვიცი, ჩემ ბავშვობას რო ვიხსენებ, 10-დან 9 ბავშვს ბურთი ეკავა რა და ეხა რასაც უყურებ ხოლმე კიდე, რა ვიცი, ძალიან დაიკლო რა ამ ინტერესმა და არ ვიცი, ხა ეს მარტო ინტერნეტსაც ვერ დავაღრელეთ, რა თქმა უნდა. ხო და რა, ჩვენ დავიწყეთ ეზოებში ვთამაშობდით, მე უკვე იქ წამოვიზარდეთ, შევედით ფეხბურთზე, დავიწყეთ ესე და ესე ნელა წამოვედით და მოვედით აქამდე. თუმცა იყო მაინც ის მოტივი, რომ აი თქვენს თაობას თუნდაც ქართულ ფეხბურთში ყავდა კუმირი, გმირი? კი, ძალიან დიდი იყო. ჩვენ უყურებდით იმ დიდ გუნდებს, რომლებიც თამაშობდნენ, იყო ესეთი ამერი იყო, რომელიც მე ძალიან მომწონდა და აგერ ჩვენი თავარი ტრენერი მწვრთნელი თამაშობდა და ერთ-ერთი გამორჩეული გუნდი იყო ნამდვილად აგეთანხმებით, ძალიან გუნდი, რომელიც ზემდე აი ინტერესი წვევს და გულის წყვეტას, რომ აღარ არის საფეხბურთო სივრცეში. და ძალიან ან და აი აქედან გამომდინარე, ამათ რო უყურეთ და რაღაც, მე სხვანაირად სულ ბურთისკენ და სულ იმის ისმინდოდა, რომ გავსულიყავი და მეთამაშა და რაღაც რა და როგორც მივედი იმას აკამდე, რომ უკვე შემეძლო მე შესულიყავი რომელიმე საფეხბურთო სკოლაში, მაშინვე შევედი. რა სიტყვითაა? მე დავითანხმები, მე პატარაობიდან ეზოს ფეხბურთით გავიზარდე და დილა ფეხბურთით თენდებოდა, ბურთით საღამოდე ფეხბურთს თამაშობდი და ეხა იყო მართლა ბევრი გასვლა ქონდა, ეხა ჩვენ გვიწევდა ბევრ რეგიონში გასვლა და ერთი ორჯერ მოვკარი თვალი, აი აგურები ედოთ პატარა ბავშვის, ბურთით თამაშობდი და ძალიან იშვიათად მომხვედრია ამ ბოლო დროს თვალი, ყველა უკვე ინტერნეტით არის დაკავებული, სუ ინტერნეტში თამაშებით რაღაც, ანუ აღარ აინტერესებს. გიკვირს უკვე. კი, აი გამიკვირდა ეგ ფაქტორ და მინახე და თამას ჩვენ ბავშვობაში მართლა სუ ბურთი და სტადიონი ეგრე იყო და ეხა უკვე იყო ამ სხვა ინტერესები გაუჩნდათ ახალგაზრდებს. საუცხოა, ძალიან საუცხოა. და ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ეს მოტივი არ არის, თქვათ, აი წარმატება არ არის და შეიძლება ნაკრების გამარჯვებამ და რაღაც ტრიუმფმა მოაბრუნოს ისევ ეს თაობა ფეხბურთში? რა ვიცი, როგორ არ შეიძლება ნაკრების წარმატებიდან, ანუ წარმატებიდან მოდის ყველაფერი, თუ შეძლებს ჩვენი ნაკრები წარმატებას, ჩემი აზრით ბავშვებს საიწყენ ალბათ ფეხბურთზე ფიქსის და უნდა იფიქრონ პატარა ბავშვებმა სპორტით და ჩემი აზრით ოჯახიდან უნდა გამოდიოდეს და მშობლებმა უნდა ურჩიონ ესეთი რაღაც, რომ სპორტით დაკავდნენ და ჩაერთონ სპორტში. ნუ თვითონ უნდა კონდეს მაინც ინტერესი, რომ რაღაც ბურთისკენ და ფეხბურთისკენ და რაღაც რა და რა ვიცი, როცა დაინახავს, რომ სხვა როგორ თამაშობს, უფრო მოწონს, უფრო უნდა და რაღაც ილტვის რა იმისკენ, რომ თვითონაც ითამაშოს. და ყველაზე მთავარი ალბათ ორივე გიორგი დამეთანხმება, მშობელს არ უნდა ჰქონდეს ამბიცია, რომ პირველივე ვარჯიშიდან განაცხადოს, რომ ჩემი შვილი ვარსკვლავი. მშობელმა არც უნდა დააძალოს ეხლა, რა ვიცი, ჩემთვის არავის არ უთქვამს, რომ ამ ფეხბურთზე უნდა მე სულიყავი, არა. თვითონ მისი სურვილიდან გამომდინარე, ხა ძალიან ბევრი მინახავს ეხა მაგალითად, რომ მშობელს ძალიან უნდა და ბავშვს ნუ არ უნდა რა და ძალით დაყავდა, ესეც რა ფუჭი დროის კარგო არა, თვითონ უნდა უნდეს ბავშვს და თვითონ უნდა ჯეიროდეს ამის. მშობლები და ფეხბურთი, გიორგი, თემა რომელიც ძალიან მტკივნეულია. კი ბატონო, მშობლები და ფეხბურთი მართლაც საკმაოდ ისეთი თემა არის დღეს მითუმეტეს და მე ვფიქრობ, რომ მშობელი არანაირად არ უნდა ერეოდეს იმაში, აი რომ კი მიყავს ბავშვი ვარჯიშზე, მაგრამ აი სავარჯიშო პროცესში არანაირად არ უნდა ერეოდეს მშობელი. სამწუხაროდ დღეს საქართველოში ასეთი არაერთი ფაქტი არსებობს და ახლა მაგალითების მოყვანის გამო თავშევი გავიგე თავისთავად, მაგრამ
სამწუხარო ესეთი რეალობა ამასთანაც არ შემთხვევა ამის თქმის ჩემმა მეგობარმა გამომიგზავნა ვიდეო აი უბრალოდ გაავლეო პარალელიო ვიდეო იყო აი ბარსელონას პატარა 10 წლის ბავშვები როგორ ვარჯიშობდნენ და იქ მარტო იმ ვარჯიშზე ისმოდა ტრნელის ხმა და ბურთის ხმა ტრნელი რა მითითებასაც მისცემდა ბავშვებს და ბურთის ხმა ისმოდა ну параллель გავავლე თავისთავად და წარმოვიდგინე თუ რა ხდება ამ დროს რა იქნებოდა ამ დროს ჩვენთან და მე არ ვიცი ჩემი პირადი აზრია თავისთავად და მიუღებლად მიმაჩნია რა გინდა რა საწრო პროცესში მშობლის ჩარევა და მშობელი რა თქმა უნდა უნდა დაუდგეს შვილს გვერდით და ანუ პაპუნას დავეთახლები იმაში რომ ეს არ უნდა იყოს ის რომ დააძალოს მშობელმა კიდე თუ არა დამოდი ფეხურზე გატარო თუ ბავშვს არ აქვს სურვილი და არ არის მონდომებული მშობელმა რაც არ უნდა იმას გააკეთოს მისგან მას უხეშად რო თქვა იმ ბავშვისგან ფეხურთელი არ დადგება ხო შეიძლება და სხვა თუმცა არის რეალობები გიორგი ალბათ დამეთანხმებით როდესაც ბავშვი ძალიან იჭერია რაღაც ერთგვარი ფსონის კეთდება საკმაოდ წარმატებული კლუბებიც საუბრობენ მასზე მაგრამ აი შობლის რაღაც ესეთი ამბიციური განცხადებებისა გამო ეს ბავშვი ძალიან ბევრი ბავშვი სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში ქართულმა ფეხბურთმა დაკარგა კი ბევრი არის ეგეთი ფაქტებიც რომ დაიკარგა ამბიციის გამო უაზროდ აკეთი კითხეთიალში ბევრი ჭიერს აუკარგავს ის წლები სადაც უნდა ეთამაშა და განვითარებულიყო და ხანდახან შეიძლება რომ ცოტა ხანი მოვითმინოთ და მერე წავიდეს ის ახალგაზრდა ფეხბურთელი სადმე საზღვარგარეთ მესმის რო რთული მდგომარეობა და იქ უფრო კაი პირობებია უფრო ის არის მაგრამ ხანდახან ფსიქოლოგიური ზეწოლას ვერ უძლებს ის ახალგაზრდა ფეხბურთელი მარტო ყოფნას და აქედან გამომდინარე მე პრობლემებიც ეწყება რა და და მე მინდა გკითხოთ მსოფლიოს ჩემპიონატზე ნალ-ნალა დასასრულისკენ მიდის ჩვენი გადაცემა. რამდენად ვთქვათ არის ეს ის ბირთვი, ვისაც შეუძლია რომ ზაფხულში ფეხბურთის გულშემატკივარს შესთავაზოს ნამდვილი საფეხბურთო ზეიმი. სამწუხაროა, კაი გუნდები ბევრი ვერ გავიდა და სამწუხაროა ეს აი კაი ფეხბურთელებსაც ვერ ნახავთ ბევრს, მაგრამ არიან ის გუნდები, რომლებიც საინტერესო არის და მე დარწმუნებული ვარ ეს სოფლიო ჩემპიონატიც იქნება ისეთი როგორც საჭირო არის და ლამაზი სანახაობრივი და ახალი ტენდენციები წავსება. თქვენი აზრით ყავს თქვენ ესეთი გამოკვეთილი ფავორიტი? გამოკვეთილი ფავორიტი როგორ გიხათ გერმანიას ყოველთვის სტაბილური გუნდი ყავს, ესპანეთიც საკმაოდ მაღალ დონეზეა ეს ბოლო წლებია და მე ვფიქრობ რომ ბრაზილიასაც ყავს საკმაოდ კარგი გუნდი, არგენტინას ძალიან ბევრი ვარსკვლავი ყავს და კი რაღაც მომენტში შეიძლება უჭირდეს, მაგრამ მე ვფიქრობ თავარი ფეხბურთელი დღეს დღეობით მათ ყავს და ყველაფერი შეიძლება რომ მოხდეს. იტალიის ნაკრების კრახი, როგორც მწვრთნელი, როგორც თვით გამგანაპირობა. ალბათ იქაც რაღაც პრობლემები, გარკვეული პრობლემები არის. იმ დღეს ბუფონის კომენტარი წავიკითხე. საუკეთესო ფეხბურთელად დაასახელეს იტალიაში და ესეთი რაღაცა თქვა რომ ეხლა მივხვდი რატო ვერ გავედით მე დამასახედელს 39 წლის ასაკში საუკეთესო ფეხბურთელად თორა და აღარ მოდის ეთყობა ისეთი თაობა ადრე მე მახსოვს იტალიას ყოველთვის ძალიან მაგარი ახალგაზრდები ყავდა და რაღაც გარკვეული პრობლემები მათაც აქვთ ეხლაც ლაპარაკობენ ამ პრობლემებზე რომ რაღაც სისტემა შესაძლებელი იქ თუნდაც გუნდების რაოდენობა ფინანსური მდგომარეობა მაინც აქვთ ეხლა იმ ინგლისთან ესპანეთთან და იმასთან შედარებით პრობლემები ხო შესაძლოა მილანი ეს დღეში იქნება როგორშიც ამოდენიმე წელია ეს უკვე რაღაც პრობლემაზე მეტყველებს რა და მე ვფიქრობ იმათაც აქვთ პრობლემები რაც გამოსასწორებ და აქედან გამომდინარე ამ ყველაფერმა თავი ეხლა იჩინა რა და ალბათ გამოიტანენ ჭკვიანი ხალხი მუშაობს იქ და დასკვნებს და აღარ დაემართებათ ესეთი რაღაცა რაც ეხლა დაემართათ. ბიჭებო მოდი ძანთ ფავორიტების შესახებ და რომელიმე იტალიის გუნდის გულშემატკივარი ხომ არის ყავით? კი მე ბალეში ვკობდი მილანს პატარაობიდან და ეს სოფლიო ჩემპიონატი იტალიის გარეშე მართლაც წარმოუდგენელი იყო მაგრამ არიან ფავორიტები ჩამოთვალა იორგი იგივე ესპანეთი გერმანია ბრაზილია
ნამდვილად კარგი მსოფლიო ჩემპიონატი იქნება, ეს მგონია სანახაობრივი. Погучевы крибет Италиის კომანდა. შენც მილანის. Италиის და მილანის. ძალიან ეს პროგნოზის გაკეთება გამიჭირდება, იმიტომ რომ დღეს ფეხბურთი ისეთი სპორტი გახდა უკვე, რომ წინასწარ ვერაფერს ვერ იტყვი. ისეთი გუნდები შეიძლება უცხოთ წინ გამოვიდნენ, რომ რა ვიცი, ვინც ვერ წარმოიდგენდა რა დაუშვათ. ეს ახლა გულშემატკივრობ ინგლისის ნაკრებს ბავშვობიდან და ძალიან დიდი სული აქვს რაღაც იმას მიაღწიო, მაგრამ რა ვიცი, იტალიას რო ვერ გავიდა ძალიან გული დამწყდა, იმიტომ რომ ერთ-ერთი საფეხბურთო ქვეყანა არის და სამწუხაროა, რომ ვერ ვიხილავთ ჩემპიონატს. ტრადიციული გუნდების იტალიის, ჰოლანდიის გარეშე მსოფლიო ჩემპიონატი მაინც წარმოუდგენლად. რამდენად სული იყო თქვენთვის გიორგი, იმიტომ რომ მე ვიცი თქვენი გულშემატკივრობა და ამიტომ ბოლოსთვის მოვიტო. რა ვიცი, ეხლა რა თქმა უნდა მსოფლიო ჩემპიონატია და თავისთავად ეხლა იმის თქმა, რომ ჩემთვის იტალია რადგან ვერ გავიდა ამით ფეხბურთით ამთავრდა, ეს სრული სისულელე იქნება და ამას რა თქმა უნდა არც ვიტყვი, თუმცა ჩემთვის კარგი იქნებოდა რა თქმა უნდა და როგორც იტალიის კომანდისთვის ბავშვობიდან კარგი იქნებოდა, რომ იტალიის ნაკრებსაც ეასპარეზა, მაგრამ მოხდა ის, რასაც 48 წლის მერე ვერავინ წარმოიდგენდა და ბოლოს რა ვიცი სიმბოლურად არის ალბათ, რომ იტალია გავარდა შვედეთთან და ბოლოს შვედეთი მსოფლიო ჩემპიონატზე 1958 წელს ვერ მიიღო მონაწილეობა. 60 წელიწად ერთხელ ხომ შეიძლება ესეთ საოცრებებიც მოხდეს? შეიძლება და მოხდა კიდევ. ხო და რაც შეეხება ახლა ფავორიტებს, დავით ახმები გიორგის გერმანია მიმაჩნია მაინც ნომერ პირველ ფავორიტად, იმიტომ რომ ჯერჯი რომ მოქმედი მსოფლიო ჩემპიონია და რა თქმა უნდა ჩემპიონებო ანდაზასავით რომ არის ნათქვამი ფეხბურთი, რომ მოპოვება უფრო ადვილია და მერე მისი შენარჩუნება ძნელიო, თუმცა მე რატომღაც მგონია და დარწმუნებული ვარ, რომ იოახიმ ლევის გუნდი არის საკმაოდ ესეთი სტაბილური გუნდი, სტაბილურად აი გავლენის შესარჩევშიც 10-ვე თამაში ისე მოიგო უკაცრავად, 10-ვე თამაში აი ერთი ამოსუნთქვით მოიგო და ნუ გერმანიას თაობათა ცვლის პროცესიც მეტნაკლებად იარა და საკმაოდ წარმატებით მიდის ამ გუნდში და ну, რა თქმა უნდა, არგენტინის ნაკრების დაიწყება არ იქნება თავის ვარსკვლავების გარეშე და ნახოთ ახლა ზაფხულში მესი ბოლოს და ბოლოს გაუთანაბრდება თუ გაუტოლდება თუ არა ლეგენდარულ მარადონას. და ჩვენი მსმენელი გთხოვთ თქვენი მოსაზრება და აფიქსიროთ ჩემპიონთა ლიგის მატჩებზე, ცო ხვალ დასრულდება ჯგუფური ეტაპი, ბიჭებო, მოდი თქვენ ძანე თავდაპირველად ვინ არის დღეს რეალურად თქვათ პრეტენდენტი ჩემპიონთა ლიგის მოგების? ის ჩემი აზრით ეს მადრიდის რეალი, რატომღაც რაღაც ისეთ ფეხბურთს თამაშობენ, რომ რა ვიცი, ძალიან რთულია მათ წინააღმდეგ თამაში. რა ვიცი, აქედან გამომდინარე მე მგონია, რომ უდაო ფავორიტები არის, ნუ ერთ-ერთი უდაო ფავორიტი არის მადრიდის რეალი. ანტონ, ახსენა პაპუნო წერანს პროგნოზის გაკეთება ძნელი არისო, ნუ არის რამდენიმე გუნდი, ვისაც რეალურად შეუძლია, იგივე ბაიერნი ძალიან ძლიერი გუნდი არის. განსაკუთრებით ჰაინკესის დაბრუნების შემდეგ. კი, დაბრუნების შემდეგ მართლაც თავისუფლად შეუძლია გახდეს წელს ჩემპიონთა ლიგის მფლობელი გახდეს. რეალ მადრიდის ასევე არის გუნდები. მოკლედ საინტერესო, ასე ვთქვათ, საფეხბურთო სანახაობა გველის გაზაფხული და ბოლოს ისევ თელავით მინდა დავასრულოთ კლუბით, რომელმაც მიაღწია უკვე დიდ წარმატებას. როდიდან დაიწყება ეს მზადების ეტაპები გიორგი და როგორი იქნება ეს სამზადისი ლიგა 2-ის გათამაშებისთვის? რა თქმა უნდა, სამზადისი უკვე ამ დღეებში რამოდენიმე დღე დავისვენებთ და კლუბის ხელმძღვანელობის მიერ დაიწყება უკვე და რაც სავარჯიშო პროცესს შეეხება, ალბათ იანვრის შუა რიცხვებიდან
შეუდგება გუნდი სავარჯიშო პროცესს, როგორ იქნება რანაირად ეს დაიგეგმება ყველაფერი და იმედი მაქვს, რომ ჩვენ მომზადებული შეხვდებით ლიგა 2-ს და ვეცდებით, რომ ის მიზანი რაც გვექნება მაქსიმალურად შევასრულოთ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებები და უკვე მომავალ წელს იმედია, რომ ვისაუბრებთ ეროვნული ლიგის საგზურის შესახებ, ლიგა 2-ში მოპოვებული გამარჯვებების შესახებ. მე უკვე ჩვენს მსმენელს 24 საათზე დავუწუთ ამდევე მშვიდობები და ამ დროს უკვე დღის სპორტის ახალი ამბების შესახებ ვისაუბრებ. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-шоу. Эстафета.